მოგესალმებით მეგობრებო, ვიწყებთ პილატესის სერიას, რომელიც მოიცავს სხეულის სხვადასხვა ნაწილს. თითოეული ვიდეო დაგეხმარება სხეულის კონკრეტული ზონის გამგრვივებასა და ტონუსის შენარჩუნებაში. დღეს ვიმუშავებთ ქვედა ტანზე და საჯდომზე, არ დაგჭირდება დამატებითი ინვენტარი და როდესაც მზად იქნები, დავიწყოთ. შეგიძლია წონები დაიმატო ხოლმე ფეხებზე. გადავდივართ ოთხზე. ხელები თავსდება მხრის ქვევით, მუხლი მენჯბარ-წაყის დაბლა, წელი ნეიტრალურად, წელი არ ჩასნიქო, მუცელი ნეიტრალურად და ვიწყებთ ქვედა ტანის გახურებით. მარჯვენა ფეხი აწიე ზევით და დაიწყე ფეხის წრიული მოძრაობა. სამი წრე გააკეთე ფეხით ერთი მიმართულებით. ორი, სამი და შემდეგ შეუცვალე მიმართულება მეორე მხარეს. ყოველთვის ეცადე ხოლმე, რომ გონება დაუკავშირდეს სხეულს. ზუსტად იმ ნაწილთან მიიტანე ხოლმე ყურადღება, რომელსაც იმ მომენტში ამუშავებ. და შემდეგ ჩასულ მთქვაზე ტერფია იტანე ზევით, ამოსულ მთქვაზე ნელ-ნელა დაუშვი. ერთი. ამოსულ მთქვა, ორი და აკვირდი, რომ წელმა არ იმოძრაოს, ხო? სამი. ვაგრძელებთ. ოთხი. არ დაძაბო მხრები და კისერი. ხუთი. მხოლოდ მარჯვენა ფეხი ამუშავე. ექვსი. ნელა დაუშვი. შვიდი და ერთიც რვა. აქედან დაიწყე პულსი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი. ვაგრძელებთ. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი და ერთი რვაც, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი და რვა. ნელ-ნელა დაუშვი ფეხი და მუხლი გაიტანე გარეთ. ერთი, მუხლის გასწვრივ ეცადე, რომ 90 გრადუსამდე აიტანო. ორი, ამოსულ მთქვა, სამი, ვაგრძელებთ, ოთხი, განსაკუთრებით აქ დააკვირდი ხოლმე, რომ მეორე ფეხით ან ზედა ტანით არ მიეხმარო. ბოლო სამი, ექვსი, ორიც, შვიდი და ერთიც, რვა. პულსი ზევით. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი. ვაგრძელებთ. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი. ბოლო რვა, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი და გააჩერე ფეხი ერთი, ორი, სტატიკურად, სამი, ოთხი აწიე ზევით, ხუთი, ექვსი, შვიდი და რვა და გამართე ფეხი მუხლში. პულსი დავამატოთ. ერთი, ორი, სამი, ოთხი წინ წამოიღე ფეხი, ხუთი, ექვსი, შვიდი და ბოლო რვა, ერთი, ორი, სამი, ისუნთქე, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი და რვა. დააბრუნე ფეხი. შეგიძლია სამი, ხუთი სუნთქვა გადაჯდე უკან დაისვენო ბავშვის პოზაში. და დაბრუნდები უკან. მარცხენა ფეხი აწიე და წრეზე დაატრიალე. ერთი. ნახე, წარმოიდგინე, რომ მუხლით დიდ წრეს ხაზავ. ორი, სამი, მეორე მხარეს. ერთი. ამოსუნთქვა, ორი. ამოსუნთქვა, სამი და დაიწყე ერთი. ნელ-ნელა დაუშვი, ორი, ამოსუნთქვა, სამი, არ იჩქარო, ოთხი, ვაგრძელებთ, ხუთი, ყურადღება ჩაიტანე მარცხენა ფეხთან და დუნდულა კუნთთან. ვაგრძელებთ, ერთიც, რვა, პულსი ზევით. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, ტერფი მიდის ჭერისკენ. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, ბოლო რვა, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი და რვა. ნელ-ნელა დაუშვი. და მუხლი გარეთ. 1. ამოსუნთქვა. 2, არ იჩქარო ხოლმე, გააკეთე ნელა. 3, უფრო მეტად იგრძნობ დატვირთვას. 4, ამოსუნთქვა. 5 და კიდევ სამჯერ. 6, 2-ც, 7 და 1-ც, 8. ვამატებთ პულსს. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ვაგრძელებთ. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, ბოლო 8, 2, 3, 4, 5, 6, 7. გააჩერე. 1, აწიე, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. გამართე მუხლი. 1, 2, 3, 4, 5, 6, წინ წამოიღე ფეხი, 7, ბოლო 8-ც, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. დაბრუნე ფეხი, შეერთე მუხლები, დაისვენე ისევ 3-5 სუნთქვა. მოადუნე ქვედა ტანი ბოლომდე, ხერხემალი მოამრგვალე და გადავედით მატის ერთ მხარეს, გადაწეთე მშვიდულად. შეგიძლია იდაყვი და მხარი მოათავსო ერთ ხაზზე. თუ შენთვის უფრო მოსახერხებელი იქნება, თავი დაიჭირე ხელით. მხოლოდ მუხლები გადის წინ, ტერფები უკან, ტერფიდან იდაყვამდე სხეული გაასწორე ერთ ხაზზე. ჩასუნთქვაზე ზედა ფეხის მუხლი, ამ შემთხვევაში მარცხენა ფეხის გაიტანე გარეთ, ამოსუნთქვაზე ნელ-ნელა დააბრუნე უკან. 1. ამოსუნთქვა, 2. დააკვირდი, რომ მეორე ფეხმა არ იმოძრაოს და ზედა ტანითაც არ ვეხმარებით. 5. ამოსუნთქვა, 6. ვაგრძელებთ. 7 და ტერფი არ მოაშორო ზედაპირს. 8. პულსი გარეთ. 1, 2, 3, 4. შეინარჩუნე გამართული ხერხემალი. 7. ვაგრძელებთ. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. გამართე ფეხი მუხლში. ჩასუნთქვაზე წამოიღე ფეხი წინ და ამოსუნთქვაზე გაიტანე უკან. ტერფიც წინ წამოღების დროს გაჭიმე, ამოსუნთქვის დროს ფეხის თითები იყურება შენსკენ. 3. ვაგრძელებთ. 4. გაიტანე უკან. 5. გამოიტანე წინ. 6. და კიდევ ორჯერ. 7. ჩასუნთქვა, 8, ამოსუნთქვა, დატოვე, გაჭიმე ფეხის თითები, ნელ-ნელა ჩაიტანე ფეხი მატისკენ და სწრაფად აიტანე ზევით. 1. დავიწყეთ. 2. არ იჩქარო დაშვება. 3. ჩასუნთქვა. 4. და ვაგრძელებთ. 5. კიდევ სამჯერ. 6. 2-ც, 7 და 1-ც, 8. ვამატებთ პულსს. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, არ იჩქარო, 5, 6, 7, ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. შეცვალე ფეხი, ქვედა ფეხი გამართე, ზედა ფეხი გადმოიტანე წინ. ისევ თავი შეგიძლია დაიტოვო ხელით მიეყრდნო, შეგიძლია იდაყვი და მხარი გაასწორო ერთ ხაზზე. 1. ამოსუნთქვა, 2, ამოსუნთქვა, 3. ვაგრძელებთ, 4. ნელა დაუშვი, 5, 6, 7, 1-ც, 8. სწრაფად გააკეთე, 1, 2, იმოძრაო იქვე, პატარა მანძილზე. 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, ბოლო 8, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. მოხარე ფეხები. ან მატის მეორე მხარეს გადადი, ან გადაბრუნდი მატზე. მოთავსდი და მეორე ფეხზე გავაკეთებთ იგივეს. მარჯვენა ფეხზე. ჩასუნთქვა. 1, ამოსუნთქვა, 2 და ვაგრძელებთ. 3, კარგია, 4, ნელა დაუშვი, 5. 6, 2-ც, 7 და 1-ც, 8. პულსი გარეთ. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ვაგრძელებთ. 1, 2, 3, 4, 5, 7. ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. გამართე ფეხი, ჩასუნთქვა, 1. ამოსუნთქვა, 2, გაიტანე უკან, 3, ვაგრძელებთ, 4, არ ჩქარო, 5, მუხლი გამართულია ბოლომდე, 6, 2-ც, 7 და 8. დატოვე, გაჭიმე ტერფი, ჩასუნთქვა, 1, ამოსუნთქვა, 2 და ნელ-ნელა დაუშვი. სწრაფად აიტანე, ნელა დაუშვი, 4, ვაგრძელებთ, 5, კიდევ სამჯერ, 6, 2-ც, 7 და 1-ც, 8. პულსი, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, ბოლო 8, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. შეცვალე ფეხი. გამართე ქვედა ფეხი, ზედა გადმოიტანე წინ, ჩასუნთქვა, 1 და ნელ-ნელა დაუშვი. 2, ამოსუნთქვა, 3, ვაგრძელებთ, 4, 5, 6, 2-ც, 7 და 8. პულსი ზევით, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, ბოლო 8, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. აქვე გადაბრუნდი ზურგზე. მოხარე ორივე ფეხი და ჩაეხუტე მუხლებს. შემოხვიე ხელები, შეგიძლია გამოძრავდე. მოამრგვალო ხერხემალი და დადგი ორივე ფეხი მოხრილი მხრის სიგანეზე, მხრები შიგნით. დაეყრდენი ქუსლებს. ხელები გადაიტანე თავის უკან, ჩასუნთქვა. ჩასუნთქვა, წამოიღე ხელები, აწიე წელი, შეკუმშე დუნდულა კუნთი, წელი არ დატვირთო, მენჯები არ ჩაატრიალო და ამოსუნთქვა ისევ მომრგვალებული ხერხემლით დაბრუნდებით უკან. 1. ამოსუნთქვა, 2. ვაგრძელებთ, 3. კარგია, ბლოკი თუ გაქვს, იოგას ბლოკი შეგიძლია დაიჭირო ამ დროს ხელებში, 5. და კიდევ სამჯერ, 6. 2-ც, 7 და 1-ც, 8. დარჩი ზევით და წელით პულსი. 1, 2, 3. წონა ქუსლებზე, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. მუხლები გარეთ, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1. ისუნთქე, 3, 4, 5, არ იჩქარო, 7, მთლას აყევი, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. აიძიე ფეხის წვერზე. მარჯვენა ფეხი მოხარე და გაჭიმე ზევით. წელით პულსი 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ვაგრძელებთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ბოლო 8, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. შეცვალე ფეხი, მარცხენა ფეხი ზევით. 1, 2, 3, 4. ყურადღება წელთან, ხო? თითქოს ფეხის წვერით უნდა მიწვდე ჭერს. 3, 4, 5, 6, 7. ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. მოხარე, დადეთ ერფები და როგორც დავიწყეთ, ისევ ამთავრებთ. 1. ამოსუნთქვა. 2. ჩადი უკან. 3. კარგია. 4. გაგრძელე. 5 და ბოლო 3, 6, 2-ც, 7 და 1-იც 8. მოამრგვალე ხერხემალი და შემოხვიე ხელები ფეხებს. დაისვენე. წამოჯექი და წამოდექი ფეხზე. ფეხები დააშორე დაახლოებით მხრის სიგანეზე და ცერები გაიტანე ოდნავ გარეთ. მხრები გადაიტანე უკან, გულმკერდი გამოიტანე წინ. ხელები ერთად. დამბელები თუ გექნება და წონები შეგიძლია აქაც ხელში დაიჭირო, თუ არა ვაკეთებთ დამატებითი წონების გარეშე. წონა გადადის ქუსლებზე, ჩასუნთქვა, წინ გადაიხარე, საჯდომი გაიტანე უკან, მუხლები აკონტროლე, მუხლები ტერფები ერთ ხაზზე, წონა ქუსლებზე, ამოსუნთქვა, სწრაფად დაბრუნდები უკან, შეკუმშე დუნდუაკუნთი და წელი არ გაიტანო ძალიან წინ. 1. ამოსუნთქვა, 2, ვაგრძელებთ, 3, ამოსუნთქვა, 4, ყოველთვის დააკვირდი ხოლმე, როგორ სუნთქავ. 6, 2-ც, 7 და 1-იც 8. დავამატოთ პულსი ქვევით, ჩასუნთქვა, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, ისუნთქე, 5, 6, 7, ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. ჩამოფერთხე ფეხები, გამოძრავე და დაბრუნდი ისევ საწყის პოზიციაში. ჩასუნთქვაზე მარჯვენა ფეხი გაიტანე ერთი ნაბიჯით უკან, ჩახარე მუხლი, აქაც წონა გადაიტანე წინა ფეხის ქუსლისკენ და სწრაფად დააბრუნე ფეხი საწყის პოზიციაში. ჩასუნთქვა, 1, ისევ ზედა ტანით ვიხრებით, 2, ამოსუნთქვა, 3 და ვაგრძელებთ, 4, არ იჩქარო, 5 და კიდევ სამჯერ, 6, 2-ც, 7 და 1-იც, 8. პულსი ქვევით, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, გაგრძელე, 5, 6, 7, ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. ცოტა ინტენსიური იქნება, მაგრამ ეცადე მიყვე ბოლომდე. შეცვალე ფეხი. მარცხენა ფეხი უკან, ჩასუნთქვა. 1. გაიშალე. 2. 3. ვაგრძელებთ. 4. ამოსუნთქვა. 5. დაეყრდენი მარჯვენა ფეხს. 6. 2-ც, 7 და 1-ც, 8. პულსი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ბოლო 8, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. ყოჩაღ. ჩამოფერთხა ისევ ფეხები და ამჯერად ფეხები ცოტა კიდევ უფრო ახლოს ერთმანეთთან და ქუსლების მაგივრად წონა გადაიტანე ფეხის წვერზე. მოამზადე სხეული, ხელები გულმკერდთან, ოთხი პატარა ნაბიჯი გადგი მატის ერთ მხარეს, შემდეგ მეორე მხარეს ფეხის წვერზე. 1 2 3 4 5 6 7 8. ვაგრძელებთ. 1 2, კარგად ჩადი, 3 4 5 6, მხრები უკან, 7 და 1 8, 1 2 3 4 5 6 7 და 8. მარჯვენა ფეხზე გადაიტანე დატვირთვა, მუხლები დატოვე ჩახრილი, ჩასუნთქვა, 1 და ნელ-ნელა დაუშვი, 2. ამოსუნთქვა, 3, ვაგრძელებთ, 4, არ იჩქარო, 5, კიდე 3, 6, 2-ც, 7, 1-ც, პულსი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 2, 3, 4, 5, 6, 7, ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. დაასვენე და მეორე ფეხი. მარცხენა ფეხს დაეყრდენი, ჩასუნთქვა, 1. ნელ-ნელა დაუშვი, 2, ვაგრძელებთ, 3, ამოსუნთქვა, 4, კარგია, 5, ბოლო 3, 6, 2-ც, 7, 1-ც, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, არ დაძაბო კუნთები, 5, 6, 7, ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. ყოჩაღ. ჩადი მუცლით ბარძაყისკენ, ხელები მოკიდე საპირისპირო იდაყვებს, კისერი მოადუნე, ბოლომდე მოადუნე კისერი, იქანავე გადაიტანე წონა ფეხიდან ფეხზე, ხელები შეგიძლია მოკიდო კოჭებს, იდაყვები გარეთ, თავი შიგნით. შეგიძლია დაჯდე. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონა. თუ მოგეწონა, გამოიწერე ჩემი არხი, დამილაიქე ვიდეო და დაელოდე შემდეგს.